აი ეხლა მოვედი ერთი უცნაური SMS-ი შემოვარდა ჩემთან, შემომიგდეს მაიკოს ნათესავი ურეკავს ვიღაცას, წერს, ანუ ჩემზე ლაპარაკობს, ეუბნება, ნახე, წარმოიდგინე რას ეუბნება. ყოფილა ვის აბუნტებს თურმე თავი და თავი ვინც ყოფილა მაგ ყველაფრის, აქ გოგოს ვინც ალაპარაკებს დაემარშვება და მაგ კაცისთვის მოუთხოვიათ პასუხი და ამ გოგოს ძმებისთვის მოუთხოვიათ კაცებს, როგორც კაცებმაო, თქვენ დაო გააჩერეთო და გააჩუმეთო. დედა, ჩემთვის მოუთხოვიათ ხალხო, როგორც კაცებს. ხალხო, მე ჩემი აკაუნთი დამიბრუნდა ბედის მდევარი ნატა, რომელიც არის ძალიან ბევრი ხანი არის, რომ დამიბრუნდა გვერდი. უბრალოდ მთხოვს, ნახე, ავტორიზაციას მთხოვს, პოლიციის ავტორიზაციას მთხოვს, რომ გავიარო და არ შევდივარ. მაგის გამო არ შევდივარ. მე როცა გადავწყვიტავ, რომ ვიჩივლო ოფიციალურად, როცა უნდა ვიჩივლო, ავცილებლად ჩემს ტელეფონს და იმ გვერდს ყველანაირ იმას გავივლი, რასაც ითხოვს პოლიცია, ყველაფერს ისე გავაკეთებ და იმას ვიზამ. პაროლებს და ყველაფერს მოვხსნი და ტელეფონს გავაგზავნი საქართველოში, პოლიციაში გავაგზავნი. იქ იმ ტელეფონში არის მთელი ჭუბერის აღიარება, ხალხო. იქ არის ყველას აღიარება, ყველასი. იქანი არის ყველას სახეს დაინახავთ, ყველას სახელს გაიგონებთ. აქით მოწერილს, იქით მოძებნილს არა, აქით მე ის ვარ, რო გახსენებდნენ თავს. ხო და იქ წერია ყველაფერი. მაგიტო ეხლა არ ვკიდებ იმ იმას ეკაუნთს გვერდს, აგერ მაქვს სხვა ეკაუნთები და მაგით ვისარგებლებ. მეშინია რომ იმ ეკაუნთს კიდე რამე არ დაემართოს და იყოს დაკარგულად ჩანდეს, იმიტომ რომ არავინ არ ებრძვის. ხო და მე რასაც გავაკეთებ ხალხო, პირველი რასაც გავაკეთებ, როცა გავაკეთებ, იქნება ბაჩუკის მალხაზის, როდერის, ჯიმშერის უჩივლებ და მაგათთან ერთად უჩივლებ ნოდარი შერების, თემურის, თამაზის, რეზოს, ოთარის. მაგათ აუცილებლად და ვალერისაც უჩივლებ, იმიტომ რომ ვალერი არ მყავდა სიაში და ეხლა ვალერის ბიჭმა ეხლა შეურაცხყოფები მოიყენა, რომ აუცილებლად ვალერისაც უჩივლებ. ამ ხუთი კაცის ჩივლებით ნოდარი შერებიდან გამოიწვევს, იცი რას? ბაკაშერებს კისერს მოგრიხავენ. ნოდარი შერებმა თავი გადაერჩინონ. ჩოფლიანებს მიწასთან გაიფენენ. ასე ყაყანი კი არ მომიწევს ხალხო. ეხლა ნოდარი შერებს როცა უჩივლებ, ჯერ არ უჩივლებ, ერთი თვე არ მეჩქარება კიდე ორი თვე. იმდენი მაქვს მოსაყოლი, თან სიცხეებია ვერ ვიძინებ. ნოდარი შერების ჩიულებით ეხლა ჩათვალეთ, ბაკაშერებს კისერს ვგრიხავ. ჩხვიმიანებს კისერს ვგრიხავ. ჩოფლიანებს კისერს ვგრიხავ. ნოდარი შერებმა ლიჟბი მისი თავი გამოიყვანონ სუფთა. ამიტომ ნოდარი შერებს მერე იმის მტკიცება მოუწევთ, რომ მამაჩემის თვითმკვლელობამდე მიყვანის მიზეზი რა იყო. ამიტომ ნახე ყველას ერთდროულად მე ნოდარი შერების, რა ქვია, კისერის მოგრეხვით, მისი ბადიშებით, სიძეებით, დიშვილებით, მიშვილებით, თუ ვინმეს რამე გაქვთ მიქარული ცხოვრებაში, ყველას კისერს გიგრიხავთ. ნოდარი შერების ჩივილით, ნახე, ყველას ვადუმებ. ჩოფლიანები იქნება ეხლა ნოდარი შერები, ჩოფლიანები ეხლა ზიან და იმას, რა ქვია, ფიქრობენ, შორიდან სეირებს უყურებენ. ეხლა ნატამ ჩოფლიანები როგორ აქო ადიდა ნატამ ჩოფლიანების იმედი ქონდა. ჩოფლიანები და ეს დაერივნენ ერთმანეთს. ნოდარი შერები დაავიწყდათ და ზიან და უყურებენ სეირებს, მაგრამ ასე არ არის. ჩოფლიანებზე მოვყევი, ჩხვიმიანებზე მოვყევი, ბაკაშერებზე მოვყევი. სიმართლებით თქვენ წინ თქვენ ცხვირ რაც ხდებოდა, ისინი მოვყევი, თუ არა რამე ახალი არა. შენ რო გიჩივლებ ეხლა ეს სიმართლეები რო იცი, ეგერ ჩოფლიანებს გაასწორებ მიწასთან, ეგერ ბაკაშერებს მიაწვებით, მერე ახლა რომ მიაწექით ისე კი არა, უფრო კარგად მიაწვებით, მერე გააღებთ პირს. ნოდარიშერების ჩივილით, ანუ სამივე გვარს უგრეხავ კისერს და ვამტკიცებ სიმართლეს. ანუ ნოდარიშერებიც სწავლენ ციხეში, რა თქმა უნდა. მე ვარ უტვინო და ის ჩემთვის რო ერთი ტყვია არ გენანებოდათ ის. იმ ტყვიებს ეხა გესვრით სათითაოდ. ვალერის, ოთარის, რეზოს, თამაზის და თემურის. გიჩივივართ ყველას, მაგრამ ჯერ არა. ჯერ ასე ყოველდღე უნდა მოკლათ. ჩოფლიანების და ხარძიანებსაც კისერს უგრიხავენ ხალხო მაგით. ნოდარიშერებმა იციან ყველაფერი. მე რასაც ვუყვები ეხლა, ეს ყველაფერი იციან ნოდარიშერებმა. აი ნოდარიშერებს რო უჩივლებ მამაჩემის თვითმკვლელობამდე მიყვანისთვის, იქ გააღებენ დიდზე პირს. იქ მერე ვაიმე ბირჟა იმაზე ჭუბერის ცენტრში რო ვიღაცა პიტალო კაცუნებმა რო ვაიმე ეს ბოზი არ და ნოდარიშერებს თავი რო დაახრევინეს, მასე კი არა მერე. მერე თუ რამე იციან, რა ქვია, თქვენ შესახებ გვარებს დაგინდობენ კი არა, გადაგივლიან ზედ რომ მისი თავები გადაირჩინონ. ვაიმე აბა რა გეგონათ თქვენ? მე თქვენზე ჭკვიანი ვარ. მე ნოდარიშერებისთვის მასე ნოდარიშერებს მოვასმენინე ხა ჩოფლიანების, გავახსენე. ვაკაშერებიც გავახსენე, ხარძიანებიც გავახსენე ნოდარიშერებს, რაც თვითონ იციან, ეს ყველაფერი იციან. მაგათ ცხვირ წინ მოხდა ყველაფერი. ეხლა მე მოუგრიხავ ნოდარიშერებს კისერს, ნოდარიშერები მაგათ ყველას. ამიტომ ჩემზე, რა ქვია, ბევრს რო ლაპარაკობთ, ის ქალები როგორ მეცოდებით. ჩემი ყველა მესიჯი, მთელი ჭუბერის აღიარება არის ჩემს ტელეფონში. თქვენ გენაცვალეთ და ეხლა რო ყველა დაიმალეთ, ის ხალხი ხართ იქ, იმ აკაუნტზე. ის აკაუნტი მე დამიბრუნდა მეშვიდე დღეს დილას, მაგრამ არ ჩავრთე მაინც. გვერდს ვიყენებ, მაგრამ იმ გვერდი ჯგუფი იმ გვერდიდან მაქვს გაკეთებული. ჯგუფის გვერდს ვიყენებ, იმიტომ რომ ის მაგასთან კავშირში არაა, ის ცალკე გაკეთებულია, მაგრამ იმის გვერდით არის გაკეთებული. გვერდით ავტომატურად მესიჯებს აგერ ვკითხულობ, ყველაფერს ვკითხულობ საერთოდ. მანანა ხარძიანის მესიჯებიც არის იქ, ნონას ვოისებიც. ნონა რამდენიც გინდა იმდენი წაშალე, მე ისედაც გადმოწერილი მაქვს, მაგრამ არ იშლება ისე ნონა. პოლიციამ თუ დაინტერესა, გაიგებენ. ეხლა მაინც არის დალოცვილი ტექნოლოგია, ისე რომ ყველაფერს არკვევენ ხალხო. თან ისე მაგრა არკვევენ, რომ რაც და მთელი საქართველო არის მოწადინებული ეხლა, იმხელა დანაშაულს უნდა აძურეს სახე თქვენი თამადობით და თქვენი მონაწილეობით. მარტო ჩემი საქმე კი არა. იცი რამდენი სიბინძურეები გამოვაკიდე ხალხო? თქვენ აზრზე არა ხართ აქანე რა ხდება. ეს იცი რისი დამსახურება არის? მე რო ნათესავებად რო არ გთვლით, რომ არ მაინტერესებხართ, ყველას რო გწირავთ. როგორც მე გამწირეთ მის დროზე, ისე გწირავთ ყველას. ასე რომ ნოდარიშერები თქვენ მიყვარხართ პირველ რიგში. ბადამ ძალიან ეცადა ნოდარიშერებთან ახლოში ნათესაობის იგი რა ქვია. აი ნანული შენ ამოგიწყდა თავი მაგის გამო, რომ შენ ეს ყველაფერი სიბინძურე იცოდი და ბადა მოანათლიე თუ ბადას მოანათლიე? შენ ამოწყდი და ის მოგიკვდებოდეს, არც მოგიკვდებოდეს და არც გადაგირჩებოდეს ის ერთი შვილი რო ყავს ბიჭი. გოგოს არ ვეხები, იმიტომ რომ არც ცუდად მეხება და არც კარგად. მაგიტო ვინც შემეხება, იმას შევეხები. და იმისას თუ გავიგონე, გოგოსაც თუ გავიგონებ, რომ ერთი ზედმეტი გადაკვრით ზედმეტი თქვა ჩემზე, აი ნახე მერე პირის გაღება როგორი არის. მერე დიდზე გავაღებ პირს უფრო.